ეს ვერ მოძებნა გადაკვეთა ვერ ამას ხო უნდა საერთო ჩასვლა იქით უშუალოდ პირდაპირ შეჭდა ხო შეპირდა რომ ირლანდიაში ჩამოვალო ხო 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 სცადა მარა დაიჭირეს აეროპორტში მართლა ჩავდა ეს როგორ არიწოდით ეს როგორ თქვენ პოდკასტებში დაიმებში რომ დაიჭირეს ეგ არ ვიცოდი თორე რო თქვა ეგ ვიცი კი პოლიცია კი იყო ჩასული კიდე იყო მოიცა ეს რაბი ეწერა სადმე ეგ ეწერა სადმე კი ან მე არ ვიცოდი რო დაიჭირეს თორე რო თქვა რომ ირლანდიაში ჩავალდა მაგას ჩავალგია ჩასულიც იყო ხო ეგ არ ვიცოდი ჩასული თუ იყო რო თქვა ჩასული იყო ბილეთი აიღო აიღო ბილეთი არავის არ უთხრა არც მენეჯერს არც მე არც არავის დარბაზში არ უთხრა ისე ჩავიდა ბილეთი აიღო და აეროპორტში გააჩერეს, პოლიციამ დაიჭირა და იჭდა მე მგონი, რა ვიცი, 1:08 საათი თუ რატო რატო გააჩერეს? რატო ეს საბუთები არ ქონდა. პროსტა ისე ჩავიდა და ჩვენთან ქვეყანაში ვიზიტის მიზეზი და თუ სმეშ კონორ მაგრეგორ ესე უთხრა და დაიჭირეს. რა ვიცი, და დაიჭირეს და უკან გააგზავნეს. მე დეპორტაცია გაუკეთეს იქიდან და უკან გააგზავნეს და მერე ერთი ამბები მენეჯმენტი ჩვენი მენეჯერი მაიდი და რა ეს ახლა ხო UFC-მდე ისტორიას ყვები ეს UFC-მდე ისტორია და ეს რატო წავიდა იმიტომ რომ მე მგონი ვიღაც ჩეჩენს შეურაცხყოფა მოაყენა თუ რელიგიურ ასე მაგრეგორმა სარჩულზე ასე თქვა ვიღაც ვიღაცა ჩემი აზრით ვიღაცა ზუბაირას ირლანდიაში არა ეს საერთო სხვა ბაზარია ირლანდიაში მაგის SBG-ში იყო ვიღაც ჩეჩენი თუ დაღესტანელი ზუსტად არ მახსოვს და ეხმარებოდა კონორს ეხმარებოდა იმაში ხაბიბთან მომზადებაში ხო მომზადებაში ემზადებოდა და მე რაღაცა თქვა ან მაგაზე თქვა ან ვიღაც სხვაზე თქვა რაღაცა და მაგპონში ჩავიდა ირლანდიაში და რა ვიცი ლავეტის მიცემა უნდოდა რა ვიცი მარა დაიჭირეს და ნუ სერიოზული განსრახვით ჩავიდა რა ეგ დაჭერის ისტორია აღარ მახსოვდა თუ რა ჩავიდა ვიცი რა კი ვიცოდი რა თული მიგნისაგნები იქნებოდა